საკრებულოს დეპუტატები შემრავლესაც ამ მიმიკეთ გადაწყვეტილდება რომ გაგრძელებული იყო დევანდელის სიტყვა გაგრძელების მიზეზი იყო ის რომ ერთენი საკითხი საკითხის დროს ერთას კენჭი ეყარა საკითხს ვერ დაითვალა აპარატმა ვერ დაადგინა საკითხის მიღება მიგობის სწორე და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ამ თემაზე ხელახლა სამშედო შეკრებილი ხარ შევიკრიბეთ გავაგზავნოთ საკრებულოს სიტყვა აღნიშნოთა გადაწყვეტილება საკითხზე ხელახლა ვიმჯერეთ და მივიღეთ რამ განაპირობა ეს მანამდე ოპოზიცია ზოგადად არ უჭერდა მხარს ამ პროექტს თქვენი აზრით რა ის განაპირობა ამის ეს განვითარებულმა მოვლენებმა მე რაღაცა შემიძლია გითხრათ რომ ბორჯომის მუნიციპალიტეტში არსებული კრიზისი კრიზისის ერთადერთი სახელი და გვარი აქვს ეს არის საკრებულოს ამჟამად მოქმედი თავმჯდომარე ზაზა ჩაჩარიძე და ეს იყო შემოქმედი იმისა რომ ის ადამიანები რომელიც მუშაობენ მერიაში 4.5-ზე მეტი ხნის განმავლობაში ამ პროექტს უკეთესად ყოფილან. როდესაც ჩვენ შევიკრიბეთ ან ვიმჯელეთ ხელახლა ამ საკითხზე ოპოზიციის მარკოული რაოდენობა ბუნებრივია ესწრებოდა ამ სწომას და ჩვენ არგუმენტირებული მსჯელობის შედეგად მივედით იმ დასკვნამდე რომ ნებისმიერ ადამიანს ვისაც ასაკმებ და ვისაც აკეთებდნენ გარკვეულ ასულებს და გარკვეულ საქმიანობას უნდა გადაუყადო პროცესი და მივიღეთ სწორედ ეს დადასტურება.